გამარჯობათ, მე ვარ ირაკლი ჯანიაშვილი და დღეს ვისაუბრებ Elm-ზე და როგორ შევქმნათ Elm-ში სწრაფი performant web აპლიკაციები Runtime Error-ების გარეშე. დღევანდელი ტოპიკები ან თემები არის რა არის Elm-ი, introduction Elm-ის ენაში, გაცნობა და ასევე Elm-ის არქიტექტურის გაცნობა და რატომ უნდა გამოვიყენოთ საერთოდ Elm-ი, ანუ რაში გვჭირდება Elm-ი. რა არის Elm-ი? Elm-ი არის ML ენების ოჯახის წევრი. შექმნილი არის 2012 წელს, კომპილერი დაწერილი არის Haskell-ში, ინსპირაციას თვითონ Haskell-ი იყო. და საბოლოო ჯამში კომპილირდება JavaScript-ზე, ანუ ეშვება ბრაუზერში და არის ვებისთვის შექმნილი. ვისაუბროთ ახლა თვითონ Elm-ის ენაზე. პირველ რიგში ნახოთ როგორ გამოიყურება Hello World-ი. ანუ ეს არის ჩვეულებრივი ფუნქცია, აქ არ ვხედავთ არანაირ ბრჭყალებს, ფრჩხილებს, წერტილმძიმებს და ასე შემდეგ. და ფუნქციის ტანი თვითონ არის ეს, რომელიც შემდეგ function applications, ანუ function გამოძახების დროს დააბრუნებს ამ რეზულტატს. ანუ ფუნქცია თუ მნიშვნელობა არის. შა. ფუნქცია რო არის, არგუმენტი რო არის. მე რა. და რატო არის ფუნქცია არის. ფუნქცია არის. სხვაებისგან არაფრით არ განსხვავდება, ანუ აქ ჩვეულებრივად int-ი, float-ი, char-ი, string-ი, ასეთ ლიტერალები, multi-line string-ი, true, false-ი, არითმეტიკული ოპერატორები, string-ის concatenation ოპერატორი, equality, ანუ შედარების, ტოლობის და boolean ოპერატორები. ასევე გვაქვს if-else expression-ი, აქაც როგორც ხედავთ, არ გვაქვს არანაირი ბრჭყილები. და შეგვიძლია რაღაც მრავალი кейსი გქონდეს, მაგრამ if-else-ი ძირითადად იშვიათ кейსებში გამოიყენება, იმიტომ რომ ამისთვის გვაქვს უფრო powerful, ანუ უფრო ძლიერი expression-ი, რომელიც არის case of და ამის გამოყენებას და სიძლიერეს შემდეგში უფრო კარგად გავეცნობით. ეს არის function-ი, ანუ ანონიმური ფუნქცია, slash-ი, შემდეგ არის არგუმენტი და ტირის შემდეგ ეს არის თვითონ ფუნქციის ტანი, რო წარმოვიდგინოთ. ასევე ეს ფუნქცია შეგვიძლია მივანჭოთ რაღაც square-ს, დავარქვათ სახელი. მაგრამ ამის უკეთეს გზა არსებობს, ანუ შეგვიძლია ჩვეულებრივად გქონდეს named ფუნქციები, მაგალითად square და ამის მერე იქნება არგუმენტი და ტოლობის შემდეგ იქნება თვითონ ფუნქციის ტანი. ეს დააბრუნებს, ეს ჩავწეროთ, ანუ გამოვა ფუნქცია, რომელიც იღებს ერთ არგუმენტს და აბრუნებს რაღაც მნიშვნელობას. Elm-ში ფუნქციები არის ქური და ანუ ქური ნიშნავს რაღაცას, რომ ფუნქცია იღებს ყოველთვის მხოლოდ ერთ არგუმენტს და აბრუნებს ერთ მნიშვნელობას. ანუ აქაც რო ვნახოთ, ეს არის ფუნქცია, რომელიც იღებს ერთ არგუმენტს, შემდეგ იღებს მეორე არგუმენტს, შემდეგ ეს აბრუნებს ფუნქციას, რომელიც იღებს ერთ არგუმენტს და როდესაც კიდე ამ ფუნქციას გავაცემთ, დაგვიგნოს საბოლოო მნიშვნელობას. ამიტომ, რადგან ფუნქციები არის ქური Elm-ში, შეგვიძლია გადავცეთ მხოლოდ ერთი არგუმენტი, ან მოვახდინოთ ნაწილობრივი არგუმენტის გადაცემა, ამ შემთხვევაში გადავცეთ მხოლოდ ერთი არგუმენტი, რომელიც დაგვიბრუნებს ფუნქციას, უკვე რომელიც მიიღებს ერთ მნიშვნელობას და ამის გამოძახების შემდეგ უკვე დაბრუნება თავისი მნიშვნელობა. კოდის რამეს არის ვერა იგებსობა და მე შევა ვერა და იგებსობა, ამიტომ სხვა პრობლემები დავუსვათ თუ რაში გადაიწერა. Okay. Elm-ი არის კაცრად ტიპიზირებული ენა, მაგრამ ის არ მოითხოვს type დეკლარაციების დაწერას ყოველ ფუნქციის აღწერის დროს, მაგრამ რეკომენდებული არის, რომ მაინც მიუთითოთ type დეკლარაცია. ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ კომპილერი მე გაგვიადვილებს მუშაობას, თუ ყველაფერს დავუწერთ type ანოტაციას. Type ანოტაცია გამოიყურება ამ ფუნქციის როგორც ზემოთ არის ნაჩვენები, easy when, ორი წერტილის შემდეგ წერთ პირველი არგუმენტის ტიპს და ის რის შემდეგ წერთ იმ ტიპს, რომელიც დაბრუნდება. ეს გამოიყურება Fibonacci-ის ფუნქცია, Fibonacci იღებს ერთ int არგუმენტს და აბრუნებს ერთ int მნიშვნელობას. და ეს არის case of statement-ი და რეკურსია. ასევე hello ფუნქცია შეიძლება იღებდეს ერთ string arguments და აბრუნებდეს საბოლოო ჯამში strings. თუ რადგან Elm-ი არის მკაცრად ტიპიზირებული ენა, თუ
ამ ფუნქციას გადავცემთ integers, კომპილერი გვეტყვის, რომ ეს არ შეიძლება და ძალიან explanatory message გამოვა, რატომ არ შეიძლება რიცხვის გადაცემა, როცა type declaration-ი იყო string-ზე. ეხ გადავიდეთ ან ძირითად data სტრუქტურებზე, რომელიც Elm-ის სტანდარტულ ბიბლიოთეკაში არის იმპლემენტირებული. პირველი არის ლისტი, ეს არის იგივენაირი სტრუქტურა, როგორც პრინციპში შეგვიძლია გავს array-ს, მაგრამ ეს არ არის array, ეს არის linked list-ი, რო წარმოიდგინოთ, ამიტომ ინდექსის დამოღება მასზე საკმაოდ ნელი არის, ამისთვის არსებობს კიდევ ერთი data სტრუქტურა array, რომელზეც დღეს არ ვისაუბრებ. უბრალოდ ამაზე იცოდეთ, რომ ამ დასაწყისიდან რაღაცების ამოღება მარტივია, სწრაფი ოპერაცია, მაგრამ ან ბოლოდან ან შუაში რაღაც ელემენტის ამოღება არის ნელი. ეს ოპერატორი არის ამ ლისტის კონსტრუქტორი, ანუ ესე გამოიყურება ზოგადად თვითონ ეს ლისტი შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ესეთი სახით, რომელიც არის ერთმანეთზე გადამული და საერთო ჯამში კონსტრუირდება აქ. და ამ ლისტების concatenation შეგვიძლია იგივე ოპერატორით, რომელიც შეგვხვდა string-ებთან, ასევე გვაქვს map-ის, ფილტრის და ამ შემდეგ სხვა ფუნქციები, რომელიც გვხვდება Elm-ის core ბიბლიოთეკაში. ასევე გვაქვს tuples data სტრუქტურა, რომელიც არის სტრუქტურა, რომელშიც შეგვიძლია შევინახოთ ორი ან ორზე მეტი ნებისმიერი ტიპის ინფორმაცია. ძირითადად გამოიყენება ხოლმე ორი რაღაც სხვა ტიპის ინფორმაციის შესანახად, მაგრამ შეგვიძლია შევინახოთ ანუ რამდენიმე მნიშვნელობა, რომელიც იქნება სხვა ტიპების. და ამაზეც რა თქმა უნდა განსაზღვრულია მარტივი სამუშაო ფუნქციები, როგორც არის პირველი ელემენტის ამოღება ან დამაპყრობა სხვა მაჩვენებელზე. რეკორდები არის მსგავსად რო წარმოვიდგინოთ JavaScript-ის ობიექტი, ოღონდ ის განსხვავება არის, რომ ცოტა სხვანაირად გამოიყურება, აქ წერია უდრისით, JavaScript-ში არის ორი წერტილი. და კიდევ ერთი სხვაობა არის ის, რომ ესენიც არის მკაცრად ტიპიზირებული. ანუ ამ რეკორდის ტიპი არის name, რომელიც უეჭველი უნდა იყოს string-ი და last name-იც უნდა იყოს string-ი. ანალოგიურად გვაქვს ჩვეულებრივად ეს როგორც JavaScript-ში გვხვდება ამ properties ამ field-ის ამოღება. შეიძლება property-ში სხვადასხვა ტიპის ელემენტები ეს რეკორდი არის და ეს რეკორდი არის. და აქ შეიძლება ნებისმიერი, ანუ სხვადასხვა კი როგორ არის, ეგ შეიძლება. ანუ list-ში არ შეგიძლია მაგალითად რომ იყოს string-ი და int-ი ერთდროულად, ეგ შეიძლება მარტო tuple-ში და რეკორდში ნებისმიერი, ანუ ნებისმიერ field შეიძლება ქონდეს ნებისმიერი ტიპი. თუნდაც რეკორდი. ეს რო წარმოვიდგინოთ, ეს რეკორდი გამოაჩენს ამ ფუნქციას, ან ფუნქციად გამოაჩენს, რომ get-ად რო წარმოვიდგინოთ, რომელსაც რო გადავწევთ თვითონ ამ რეკორდს და აბრუნებს ამ მნიშვნელობას. ეს იმიტომ არის კარგი, რომ აი სიტყვაზე რო წარმოვიდგინოთ, აი list-ში, სადაც არის ობიექტები, ეს რეკორდები, რომელსაც ყველას აქვს name-ი, ანუ ეს რო გამოიყურება. აქედან რო წავიკითხოთ ყველა name-ი, იქნება list map, წერტილი name-ი, იმიტომ რომ არის ეს ფუნქცია და ამას გადავწევთ player-ებს და ამოგვიღებს საბოლოო ჯამში ყველა სახელს. ეს record JavaScript-ის ობიექტისგან განსხვავებით არის immutable, ანუ არ იცვლება, ანუ როდესაც შევეცდებით დააპდეიტებას, ის არ შეცვლის ანუ იმ რეფერენსზე მნიშვნელობას, ანუ ეს დააბრუნებს უბრალოდ ახალ რეკორდს, ძველს კი არ შეეხება საერთოდ. და ეგ performance ამბავში როგორია? performance ამბავში ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ მაგალითად ანუ React-ი თუ ვინც იყენებთ, ანუ მანდ როდესაც გადარენდერება უნდა მოხდეს, ანუ თუ immutable data სტრუქტურებს იყენებ, არ გჭირდება მაგალითად DD3 და რაღაც სტრუქტურები თუ გაქვს, diffing-ი უფრო მარტივი არის, რადგან ეს immutable არის და პირდაპირ რეფერენსს დადარებს. სხვა და სტრუქტურები რაც გვხვდება არის array, რომელიც ორი სიტყვით ვახსენე, dictionary და set-ი, რომელზეც დღეს არ ვისაუბრებ. ახლა ვისაუბრებ ახალი ტიპების შექმნაზე, კერძოდ union type-ებზე, რომელზეც გიორგი მოგვიანებით უფრო დაწვრილებით ისაუბრებს. ასევე არის ცნობილი ალგებრული data სტრუქტურების სახელით. და Elm-ში გამოიყურება შემდეგნაირად, ანუ ეს type animal შეიძლება იყოს ან cat ან dog-ი. მაგალითად ეს არის თვითონ ტიპი, ხოლო ეს cat ან dog არის ამ ტიპის კონსტრუქტორები. ასევე ახლა რო წარმოვიდგინოთ რაღაც ტიპი, რომელიც არ answer yes or no, yes არის კონსტრუქტორი, რომელიც ქმნის ამ answer ტიპს.
ეს ტიპი შეიძლება შეიცავდეს ანუ არა ორს, არამედ ერთს ან ნებისმიერ რაოდენობის კონსტრუქტორს. და ასევე ამ კონსტრუქტორებს შეიძლება ჰქონდეთ ან გავატანოთ რაღაც payload-ი, რაღაც დატის შენახვის თვისება მივანიჭოთ. როგორც ხედავთ, ES-ი ისე დააბრუნებს ამ answer tips. Other კიდე დააბრუნებს ფუნქციას, რომელიც იღებს strings, იმიტომ რომ ეს other ინახავს strings და შემდეგ დააბრუნებს ამ tips. ხო, თუ გამოვიძახებთ others კონსტრუქტორს შემდეგნაირად, უკვე მივიღებთ other, რომელიც ამ დატას ინახავს და ამ tips. ასევე ტიპები შეიძლება მუშაობდეს ნების, ან მაგალითად არ გსურს მხოლოდ string-ზე იმუშაოს და იმუშაოს ნებისმიერ დატა ტიპზე. ეს შესაძლებელია შემდეგნაირად, ანუ ეს a იქნება ტიპის placeholder-ი და იმუშავებს ნებისმიერ int, string ან ნებისმიერ სხვა დატა სტრუქტურაზე. ES-ი ისევ მოგცემს answers, რომელიც რაღაც a-ნების მიერ ტიპზე იმუშავებს. Other-ი კიდე მოგცემს Other-ი ვარ, ამას ან არქიტექტურა მიიღო რამე არაფერი ნივარჭირდება, ანუ ეგეთ რაღაცები საერთოდ არ გვხვდება. უბრალოდ ჩვეულებრივი ფუნქცია არის, რომ წარმოვიდგინოთ, ამ მეტი არაფერი. Functional პროგრამირების სცენარი ეს არის ჩვეულებრივი ფუნქცია. და others თუ გამოვიძახებთ not sure-ით, ისევ მოგცემს საბოლოო ჯამში answer tips. თუ others გადავცემთ სიტყვაზე ერთს, უბრალოდ დაივლდება და ტიპი იქნებოდა answer int-ი. საერთოდ ანუ ამ ალგებრულ დატა ტიპებზე, ანუ union type-ებით არის თვითონ core ბიბლიოთეკაში ყველაფერი აწყობილი. მაგალითად, boolean-ი არის ჩვეულებრივი union ტიპი, რომელსაც აქვს true and false მნიშვნელობა. ან რო წარმოვიდგინოთ list-ი არის შემდეგი ტიპის სტრუქტურა, აქ თუ დავაკვირდებით, ეს არის რეკურსიული ტიპის სტრუქტურა, ასევე უფრო თვალსაჩინო მაგალითი არის tree სტრუქტურა, რომელიც შეიძლება იყოს empty, ან ქონდეს მარჯვენა ან მარცხენა ნოუდები და ისევ არის რეკურსიული ტიპის. Type alias-ები უბრალოდ საშუალებას გვაძლევს დავარქვათ რაღაც ტიპს სხვა სახელი, მაგალითად ამ შემთხვევაში strings დავარქვათ რაღაც name-ი, ints დავარქვათ age-ი და შემდეგ შევქმნათ რაღაც ისევ user-ის alias-ი, რომელიც იქნება record-ი, რომლის name-ი იქნება name ტიპის, age-ი კიდე age ტიპის ან რაღაც ფუნქცია რომელიც იღებს user-ის ტიპის მნიშვნელობას, ხო? ხო. ეს ობიექტი რომელსაც name-ში ვთქვათ, string-ის აგრეთვე რიცხვი ან error-ში ითვალისწინებს ამ name-ის ტიპის რას რა თქმა უნდა, ანუ წეს რომ name არა. მაგას ხო, LSM-ში კონკრეტულად. კი, მაგას ხდება რა თქმა უნდა. ან pure-ში აღარ ეს უბრალოდ თვალსაჩინოებისთვის არის უფრო კარგი, რომ ან წარმოსახვა გქონდეს, თორე ამ ჩვეულებრივად იმუშავებს. pure-ში დაიბლესებს საკეთებ, ან error-ების სახება დაიბლესებს არაფერს არ დავითვალისწინებ. ხო. ეს ის მომში არის იქ, რა. ესეც იგივე არის, ანუ just pure სამგეთოს ან ამ რეკორდის ტიპი უნდა იყოს name-ი, რომელიც არის string-ი თუ name-ი, რომელიც ტიპს არის name-ი, ხო? კომპილერი გეტყვის, რომ name უნდა იყოს ან name ტიპის. Okay. და კიდე რომ წარმოვიდგინოთ, ანუ უფრო რაღაც მოდელი ჩვენი აპლიკაციის რაღაც state-ი, რომელსაც ექნება user-ების list-ი და ანუ ხედავთ უფრო როგორ შეგვიძლია ან პატარა data სტრუქტურებით თავაწყოთ უფრო დიდი. შემდეგი საკითხი არის pattern matching-ი, ანუ ეს არის ფაქტიურად ის რაც ამ წინებზე გავიარეთ, ანუ როგორ უნდა შევქმნათ ახალი ტიპები, ეს არის გზა დესტრუქტურიზაციის ამ სტრუქტურების, როგორ დავშალოთ ეს სტრუქტურები. და ანუ JavaScript-ში, ანუ ახალ ვერსიაში ძირითადად ეგეთ რაღაცები თუ იცით, ანუ მარტივი არის, თუფლიდან ინფორმაციის ამოღება ხდება შემდეგნაირად, ანუ შეგვიძლია x მივანიჭოთ ეს პირველი მნიშვნელობა, y-ს მეორე. რამდენიმე მნიშვნელობა ამოვიღოთ, შეგვიძლია nested სტრუქტურებიდან ამოვიღოთ ინფორმაცია, შეგვიძლია დავაიგნოროთ რაღაც მნიშვნელობები და ჩვენს მხოლოდ საჭირო მნიშვნელობები ამოვიღოთ. ლისტის შემთხვევაში, როგორც ლისტის კონსტრუქტორი არის ეს ორი წერტილი, შეგვიძლია ეს დავშალოთ ლისტი, ეს იქნება პირველი ელემენტი, x-ს კიდე იქნება დანარჩენი ლისტი. ასევე შეგვიძლია რამდენიმე ელემენტი ამოვიღოთ და დავაიგნოროთ წევრები, რომლებიც არ გვაინტერესებს. რეკორდის შემთხვევაში ნუ ანალოგიურია როგორც JavaScript-ში სიტყვაზე, name-ი ამოიღებს ამ fields, last name-ი ამოიღებს რეკორდის last names. Pattern matching-ი ასევე შესაძლებელია union type-ებზე.
განვიხილოთ მაგალითად ისე ჩვენი answer ტიპი, რომელიც არის yes, no, ან სხვა string-ი. და ფუნქცია, რომელიც იღებს answers და აბრუნებს რაღაც strings, მაგალითად რაღაც get answer ამ data სტრუქტურიდან. და case რო გავიაროთ, ანუ პირველი შემთხვევა იქნება აუცილებლად yes, რომელიც დააბრუნებს yes strings, no, რომელიც დააბრუნებს no's და other reason, რომელიც დააბრუნებს reasons. იმ შემთხვევაში თუ გამოგრჩება რომელიმე ზემოთხსენებული case-ი, ანუ მაგალითად თუ ამოვაგდებთ ამას, კომპილერი არ მოგწევს საშუალებას, რომ ანუ ეს კოდი გაუშვათ საერთოდ და გვეტყვის, რომ ანუ გვჭირდება ამის უეჭველად ჩამატება, რომ გაეშვას ეს ჩვენი დაწერილი კოდი. ეს ყველაფერი კარგი. რა case ტიპში გავაკეთებთ ამას ფუნქციონალობას ყველგან გაფუჭდება აბსოლუტურად. აბსოლუტურად ყველგან გაფუჭდება. აი თუმცა იმას რომ ის ფუნქციაც ზემოთ იმეიებს ტრანსფორმაციის ის პატვა ანალიზის დაავადება ყოველთვის იყოს ამ ბუდიზმის რეზულტატი რა. ანუ ეს კონტაქტი დაიწყოს ამის გამოარის ეფექტო ფაქტორი ყოველთვის განსხვავდება. ფაქტიურად, როდესაც რეფაქტორინგს აკეთებთ, მაგალითად რაღაც ერთ case დაამატეთ, ნებისმიერ ადგილას სადაც ამ data სტრუქტურას იყენებთ, კომპილერი გეტყვით, რომ ეს branch-ის ეს case უნდა განიხილოთ და ფაქტიურად ამ თქვენი კოდი არ დაკომპილირდება, შესაბამისად შეცდომებიც არ გექნებათ. Default-ი როგორც არის JavaScript-ში case ეგეთი არის ხო? Default-ი არის და ქვემოთ მაქვს ეგ მაგაზე, ანუ ვისაუბრებ. კარგი, ეს ყველაფერი კარგი, ამ ყველაფერი data სტრუქტურა გავიქეთ, მაგრამ სად არის 0? Well, 0 არ არის. და რატო არ არის? ეს ადამიანი არის 0, ანუ რეფერენსის შემქმნელი, ტონი ჰოარე, რომელიც 2009 წელს კონფერენციაზე გამოვიდა და თავის ნამოქმედებს უწოდა $1 billion mistake. და თქვა, რომ ძალიან ვერ იმას ეკნა, ვერ გაუძლოთ სუნებას, რომ 0 პოინტერი დაემატებინა. და მე ახსენებს, რომ რომელიც მათ შეიძლება დააზარალა მთელი ეკონომიკები და ასე შემდეგ მილიარდობით დოლარით. სამუშაო ადგილების შექმნა. კარგი, თუ არ არის 0, აბა რა გვაქვს? ნუ, როდესაც 0 არ გვაქვს საერთოდ პროგრამირების ენაში, უნდა დავიწყოთ ფიქრი იმაზე, თუ როგორ შევქმნათ, ანუ მსგავსი data სტრუქტურა, რომელიც შეიძლება შეიცავდეს ინფორმაციას, ან არ შეიძლება შეიცავდეს საერთოდ ინფორმაციას, ანუ რაღაც ორი შესაძლო case. ნუ ეს maybe იდეაში ან Elm-ში არის, მაგრამ ან რომც არც ყოფილიყო, ან ჩვენ შეგვეძლო დაგვეწერა შემდეგნაირად. Type maybe, რომელიც ნებისმიერ ტიპზე იმუშავებს და ექნება ან რაღაც მნიშვნელობა, ან just რაღაც მნიშვნელობა, ან არაფერი. ეს არის ანუ უკეთესი 0-ის ვერსია. და რატომ არის უკეთესი 0-ის ვერსია? მაგალითად, თუ გვაქვს რაღაც ფუნქცია, რომელიც არის მაგალითად is answer, რომელიც იღებს ამ maybe answers, ანუ რომელიც შეიძლება ჰქონდეს მნიშვნელობა, ან შეიძლება არ ჰქონდეს და აბრუნებს რაღაც boolean მნიშვნელობას. ყველა ვარიანტში ჩვენ უნდა დავწეროთ case-ი, როდესაც გვაქვს ეს მნიშვნელობა, ან არ გვაქვს ეს მნიშვნელობა. JavaScript-ში ამ შეგვიძლია ეგ უბრალოდ თავიდან ავირიდოთ, ან დაგვეზაროს, არ გავითვალისწინოთ და შემდეგ ანუ შედეგები ვიცით, რაც მოხდება, ანუ undefined is not function, ან შესაბამის errors მივიღებთ production-ში. Elm-ი რა თქმა უნდა ამას ყველაფერს თავიდან აგვარიდებს ამ მარტივი maybe ტიპით, რომელიც არის უბრალოდ ან აქვს მნიშვნელობა, ან არ აქვს. და როდესაც ვიყენებთ ამ ესეთ სახის სტრუქტურას, ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ ყველანაირი case-ი, ან როცა გვაქვს მნიშვნელობა და როცა არ გვაქვს. ეხლა ნუ კიდე ერთი მაგალითი არის აქ მაგალითად, როცა თუ არის აქ ეს answer ტიპი ხო არის yes no another string-ი, ანუ ეს ყველა case შეგიძლია განიხილო მაგალითად just yes-ი თუ არის, აქ უბრალოდ ვაიგნორებ. აქ შეგიძლია განიხილო ყველანაირი case-ი. აი ეს საფრთხე რო გაინტერესებდა, ანუ შეგიძლია უბრალოდ დააიგნორა მაგის მნიშვნელობა, თუ გაინტერესებს უბრალოდ მნიშვნელობა თუ აქვს ამას. თუ just yes და მე just underscore ხო. კი, შეგიძლია. ან შეგიძლია ვაფშე ყველანაირი case-ის underscore-ი, ან ყველანაირი case-ი. ხო, ხო. nothing's underscore ვერ იზამებ, იმიტომ რომ nothing-ი არაფერს არ შეიძლება. მარტო თუ არ არის რაღაც, იგივე და თუ არის, ყოველთვის შეიძლება დავაყენო. ხო, შეგიძლია მაგალითად დაწერო მარტო just yes და დანარჩენები underscore-ით დააიგნორო და მაქვს ეგეთი case-იც განხილული.
რომ დაამატო кейსი შენ სტრუქტურაში თუ underscore გაქვს ჩვეულებრივად ანუ თუ underscore-ს იყენებ ეს ნიშნავს უბრალოდ რომ ის ინფორმაცია პროსტა არ გაინტერესებს და თუ შლი მაგ სტრუქტურას მაგალითად აქ yes no და ეს გამოტოვე ან ახალი დაამატე ეს ყველა პონჩი კომპილერი არ მოგცემს მაგის საშუალებას იმიტომ რომ ყველანაირი кейსი უნდა გაითვალისწინო და ანუ ესე იგი ამ სწრაფად მეების სტრუქტურა გაქვს ანუ სადაც კი რაღაც ტიპის ვიოლცია და შენ ფუნქცია ანუ ყოველთვის garantiრო ეგრევე მართლა არსებობს ეს უბრალოდ იმას ნიშნავს რომ ანუ არ გექნება უბრალოდ ერორები როგორც ეს ყველაფერს if არობის ნასწრაფია ხო ანუ მაგალითად go-შიც ანუ ნული არ გვაქვს შესაბამისად null type ერორები საერთოდ არ გვაქვს სად არიან exception-ები ანუ exception-ები რომელიც production-ში გამოიყურება დაახლოებით ესე ეს არის შაბათ-კვირა და ვიღაც წერს რომ ანუ production-ში რაღაცამ გაასხა საერთოდ არ არის Elm-ში exception-ები ანუ ეგეთი ცნება საერთოდ არ გვაქვს და როგორ ხდება ეს საერთოდ ანუ როგორ შეიძლება ავწეროთ რაღაცა რომელიც შეიძლება fail-დებოდეს ანუ რაღაც action-ი რომელიც შეიძლება რაღაც შეცდომას აბრუნებდეს ამისთვის არსებობს ესეთი ისე union ტიპი რომელსაც ქვია result-ი რომელიც გამოიყურება რომელიც გამოიყურება შემდეგნაირად. ნუ maybe ტიპისგან განსხვავებით, უბრალოდ ამას აქვს okay და error მნიშვნელობა, ანუ okay, როდესაც რაღაც success-ით შესრულდა ჩვენი ოპერაცია, ან error-ი, რომელიც error-ით შესრულდა და ნუ ესენი არის ტიპის placeholder-ები, რომელიც ნიშნავს, რომ ნებისმიერი სახის ინფორმაცია შეინახოთ. შეიძლება ეს okay იყოს რეკორდი, შეიძლება იყოს რაღაც სხვა union type-ი და error-ით შესაბამისად შეიძლება იყოს string-ი, შეიძლება იყოს უფრო headers data structure. და ნუ რა წარმოვიდგინოთ, ანუ ეს რა დროს არის ესეთი რაღაცები საჭირო. მაგალითად, როდესაც ვაკეთებთ რაღაც HTTP requests, ან რაღაცა ისეთ მოქმედებას, რომელიც შეიძლება დაფეილდეს. ამ შემთხვევაში ყველა ვარიანტი გვიწევს ამ result-ის გამოყენება, რომელიც ყოველთვის გაითვალისწინებს ამ ორ case-ს, ან თუ არის success-ი, თუ არა და თუ არის error-ი. მაგალითად, რომ წარმოვიდგინოთ ეს ფუნქცია, რომელიც იღებს რეზულტატს, რომელიც არის მაგალითად HTTP request-დან მოსული, ან საიდანაც რომელიც შეიძლება დაფეილებული იყოს. ყოველთვის უნდა გავიაროთ ისევ ყველანაირი case-ი, მაგალითად okay-ის შემთხვევაში, yes, no, other reason, ან ყველა error-ის case-ი, ანუ ეს error-ის case-ებიც. თუ გვაინტერესებს მაგალითად თუ გვაქვს რეზულტატი yes-ი მხოლოდ ამ შეგვიძლია მარტო ჩვენთვის საჭირო მნიშვნელობა ამოვიღოთ მაგალითად ეს იქნება okay yes და ჩვენ არ გვაინტერესებს ეს დაფეილდა no არის თუ other reason-ი არის ანუ ყველანაირი case-ი არანაირი case-ი არ გვაინტერესებს გარდა okay-სა ამ შემთხვევაში ეს answer-ის სტრუქტურა რომ იმანდო რაღაც ახალი branch-ი და ახალი case-ი დაამატო ეგ ხაზი არ დაფეილდა ეს დაკომპილირდება ჩვეულებრივად იმიტომ რომ თვითონ ფუნქციაც ლოგიკური არის რომ მხოლოდ გაინტერესებს yes okay yes-ის შემთხვევა ანუ yes თუ ანუ რეზულტატით answer-ში თუ ჩვეულებრივი string-ი ხოშებულია და კი როგორ არა ეს ისე answer-ის კი ანუ შეგიძლია ეს yes-ს ნაცვლად იყოს რაღაც სხვა სტრუქტურა რომელიც ანუ string-ზე გააკეთო pattern matching-ი Okay, შემდეგი თემა არის function-ების კომპოზიცია, ნუ მათემატიკაში ყავს ნაცნობი. ეს და Elm-ში გამოიყურება შემდეგნაირად ეს არის function composition-ის ოპერატორი. ნუ ეს უფრო თვალსაჩინოდ არის ამ პირველი რომელი ფუნქცია სრულდება, ეს არის ეკვივალენტი მარჯვნივ მოცემული expression-ის. და ასევე გვაქვს ნუ შებრუნებული კომპოზიციის ოპერატორი, რომელიც უბრალოდ ასევე მიგვითითებს ამ ჯერ ვიცით რომ g function-ი შესრულდება, შემდეგ f-ი. Ну ეს რატო არის საჭირო ანუ ესეთ რაღაც საერთოდ ნუ რომ წარმოვიდგინოთ რაღაც სამ ფუნქცია მაგალითად not რომელიც flips აკეთებს ბინარული ოპერატორებს მაგალითად ბინარული დატის ან მაგალითად გვაქვს true გვაძლევს false is even გვაძლევთ int და გვიბრუნებს ანუ ლუწი არის თუ არა და square root-ი რომელიც ფესვს იღებს რაღაც რიცხვიდან და გვინდა მაგალითად ეს რაღაც შევასრულოთ, ანუ დავწეროთ ფუნქცია, რომელიც მიიღებს რაღაც x, რომელიც გაივლის ჯერ square root-ს ამოიღებს, მე შემოწევს ლუწია თუ არა და საბოლოო ჯამში, ანუ შეაბრუნებს boolean მნიშვნელობას.
ამის უკეთესი ვარიანტი არის, ანუ function composition-ის ოპერატორით დავწეროთ ეს ყველაფერი, რომელიც გამოიყურება შემდეგნაირად, ანუ ასევე direction-ი მიგვითითებს ამ საიტს პირველი გამოიძახება ეს, შემდეგ ეს, შემდეგ ეს. ანუ ახალი ფუნქციის დაწერა ისევ შეიძლება. ხო, ანუ ამის ნაცვლად შეგიძლიათ დაწეროთ ეს, რომელიც უფრო თვალსაჩინო მაგალითი არის. რამდენში რო არის რაც compose define-ი და ეგეთი ტიპი არის, ხო? დაახლოებით ეგეთი ტიპი არის. და შებრუნებული composition-ის ოპერატორით, ანუ უბრალოდ აქედან აქეთ. ასევე გვაქვს pipe ოპერატორი, რომელიც გვარიდებს უბრალოდ ამ ზედმეტ ფრჩხილების გამოყენებას და აადვილებს ამ კოდის წაკითხვის ხარისხს. მაგალითად ეს ზემოთ მოცემული expression და ეს ქვედა არის ერთი და იგივე. ამ ჩვენ მარტივად ხვდებით, რომ ეს გაივლის თითოეულ ფუნქციას და საბოლოოდ დააბრუნებს რეზულტს. ან pipe-ვით წავა. ნუ იდეაში Unix-ის pipe-ებით არის და კერძოდ აღებული ეს ოპერატორი არის F#-დან. და ასევე გვაქვს, ნუ ხო, ერთი მაგალითი კიდევ, მაგალითად აი list-ზე ოპერაციები. ხო, ეს შემდეგნაირად გამოიყურება, ეს ანალოგიური არის რაღაც რო წარმოიდგინოთ ამ მაგალითად სხვა ენებში, ანუ chaining-ი, ჩვეულებრივად function-ების chaining-ი, მაგრამ ნუ ნებისმიერ იმაზე იმუშავებს ან ხან jQuery-ს იმაში API-ში ვერ ჩააკვეხებ ვერაფერს და აქ შეგიძლია ან ნებისმიერი ფუნქცია დაწერო თუ type-ები ერთმანეთთან იმეჩება. ეს არის ჩვეულებრივი ფუნქციები. ეს list map-ი არის უბრალოდ Elm-ში განსაზღვრული, ანუ core ფუნქცია, შეგვიძლია ანუ ჩვენი ნებისმიერი ფუნქცია დავწეროთ, მაგალითად list filter-ი არ გამოვიყენოთ საერთოდ და რაღაც reverse-ი დავწეროთ. რა თქმა უნდა, ანუ ფუნქცია, ანუ ყველანაირი ფუნქციის ჩასმა შეგიძლია. და ანუ კიდე ერთი მაგალითისთვის, ანუ გვაქვს ასევე შებრუნებული pipe ოპერატორი, რომელიც გამოიყურება შემდეგნაირად და უბრალოდ ესეც გვიხსნის ფრჩხილებს და აადვილებს კითხვას. კარგით, ეს ყველაფერი კარგი, მაგრამ რაში შეგვიძლია, ანუ ეს ენა გამოვიყენოთ. ნუ გასაგებია, რომ production-ში error-ები არ გვექნება, ან runtime-ში error-ები არ მოხდება, არ გვექნება null point exception-ები და ასე შემდეგ. ან რას გვაძლევს, რის საშუალებას გვაძლევს და ან როგორ შეგვიძლია ამით ავაწყოთ საერთოდ web აპლიკაციები. Elm-ი ან ცნობილი არის საერთოდ თავის Elm-ის არქიტექტურით, რომელიც ან თუ შეხება გქონიათ მაგალითად Redux-თან, Redux-ის README-ში პირდაპირ წერია, რომ Elm-ის არქიტექტურა არის ინსპირაცია Redux-ის. და რა არის საერთოდ ეს Elm-ის არქიტექტურა? ეს არის, ნუ იმედია კარგად ჩანს, ეს არის სამ ძირითადი entity, რო წარმოვიდგინოთ მოდელი, რაღაც ჩვენი აპლიკაციის state-ი, რომელიც ასახავს ამ აპლიკაციის მდგომარეობას, view ანუ რომელიც მაგალითად ინახავს მთელი აპლიკაციის დატას. ანუ თუნდაც input-ში რა არის ჩაწერილი მომენტში, ან რომელ page-ში ხარ, როგორ? ნებისმიერ რაღაც შეიძლება იყოს, ანუ ნებისმიერი სტრუქტურა შეიძლება იყოს, ანუ შეიძლება ინახავდეს მაგალითად route-ის რაღაც რომელ route-ზე ხარ, შეიძლება ინახავდეს რაღაც ჩამოფეჭილი user-ების list, შეიძლება ინახავდეს რაღაც ნებისმიერ რაღაცას. View არის გზა, რომ გავთავგნოთ ეს მოდელი, ანუ HTML-ში და ვაჩვენოთ ეკრანზე და update-ი არის ჩვეულებრივად ფუნქცია, რომელიც დააპდეითებს ამ ჩვენ states, ანუ ამ აპლიკაციის მდგომარეობას, ამ შემთხვევაში მოდელს. ეს გრაფიკულად რო წარმოვიდგინოთ, არის ძალიან მარტივი, ანუ init-ი არის რაღაც საწყისი მნიშვნელობა ჩვენი ამ აპლიკაციის state-ის, რომელიც შემდეგ გვაძლევს views, ანუ HTML-ს, რომელიც რენდერდება და views-ში შეიძლება მოხდეს რაღაც action-ები, ასე რომ ვთქვათ, ანუ მაგალითად ბატონზე კლიკი, ან რაღაც გამოიწვიოს, რომელიც შეცვლის ამ states update ფუნქციის საშუალებით. ეს message არის? ეს message არის, ანუ view-დან წამოსული, ანუ ეს action-ი, რო წარმოვიდგინოთ, მაგალითად Redux action-ი, რომელიც შეცვლის, ანუ რო წარმოვიდგინოთ Redux-ის action-ი, რაღაც მაგალითად ბატონზე კლიკი, ან ნებისმიერ რაღაც. მაგას უფრო კარგად ვნახავთ ქვემოთ. და HTML პროგრამა რო წარმოვიდგინოთ, ამ შემთხვევაში რაღაც increment decrement-ის მარტივი პროგრამა, ეს იქნება ისე, ანუ ეს ფუნქცია, რომელიც მიიღებს records, რომელიც მიიღებს ამ სამივე ფუნქციას, ანუ init, რომელიც იქნება საწყისი მნიშვნელობა ამ ჩვენი აპლიკაციის state-ის, ან მოდელი, update ფუნქცია და view ფუნქცია. მოდელი არის მაგალითად ნებისმიერი data structure, რომელიც ჩვენ გაგვიხარდება. ამ შემთხვევაში counters მეტი არაფერი არ ჭირდება, გარდა ერთი int-ისა, ხო? ან რა stage-ში არის, ან რა count-ი არის. და ამის საწყისი მნიშვნელობა იქნება 0
და ეს მესიჯი რომელიც წაგან საფრამ ჩამეძია ეს შეიძლება იყოს მხოლოდ ამ შემთხვევაში ინკრემენტი და დეკრემენტი. Update მიიღებს ამ ტიპს, ამ message ტიპს და ან მიიღებს კიდევ მოდელს და დააბრუნებს ახალ მოდელს. რედაქციებიც არის ასე შემოგვიძიება. აი ეს არის reducer-ი, რო წარმოვიდგინო, ეს update-ი არის redux-ის reducer-ი და ეს რო წარმოვიდგინოთ update ფუნქცია, ანუ ამას აქვს case-ი, რომელიც ან message-ზე გაირბენს და ასე ვთქვათ, უნდა დავაკმაყოფილოთ ყველა ეს case-ი, ხო? ანუ increment-ის შემთხვევაში მოდელი გავზადოთ 1-ით, decrement-ის შემთხვევაში შევამციროთ. View არის ფუნქცია ისევ და იღებს ერთ მოდელს, ანუ მოდელს, რომელიც არსებული state-ი არის აპლიკაციის და აბრუნებს HTML-ს. ეს აქ რასაც ნახავთ, ახლა არ არის არანაირი JSX-ი, არანაირი ზედმეტი დამატებული სინტაქსი და ასე შემდეგ, ეს არის ჩვეულებრივი Elm-ის ფუნქცია. ეს არის div, რომელიც ბრაუზერში გამოიტანს საბოლოო ჯამში divs, პირველი ან ბრეკეტები ლისტის, რაც არის მან იქნება HTML-ის ატრიბუტები და მეორე იქნება ანუ უბრალოდ child-ები, ანუ ამის შვილი ელემენტები. აი ეს ცარიელი რატო არის? ცარიელი არ არის ახლა შევის. ეს იმიტომ რომ ამის არგუმენტები საერთოდ არ აქვს. ატრიბუტები საერთოდ არ აქვს. პირველი ანუ ეს div უბრალოდ დახატავს ამას, ანუ ჩვეულებრივად ეს არის div, ისევ ცარიელი ატრიბუტები არც ამას არ აქვს და საბოლოო ჯამში დაარენდერებს ტექსტს, რომელიც ანუ მოდელი უნდა გადავიყვანოთ ჯერ string-ში, int-დან, რომ გამოვაჩინოთ ეკრანზე. და კიდევ ერთი შვილი ეყოლება ამას ბათონი, რომელსაც on click-ზე მოხდება increment. ეს increment-ი არის ის message-ი ზუსტად, რომელიც გაიგზავნება შემდეგ update ფუნქციაში. ის string-ში გადაგცემთ, მაგრამ ვირამოსების არ შეიძლება, ის string-ი ნამისე. სად? აი ტექსტი. ტექსტს აუცილებლად, ან რადგან Elm-ი არის მკაცრად ტიპიზირებული ენა, უნდა მივცეთ მხოლოდ string-ი. ის უკან on click-ზე შეიძლება Okay, questions? არა, ესე უნდა დავწეროთ. არა, შეგიძლია ამ კონვერტერი დაწერო. ანუ ამის სიმღერა რეალურად ის არის, რომ რეაქტიებსაც გახვალთ, ანუ ვირტუალური დომი გაქვს, რომელიც აპდეიტების დროს დომის მიგიხდება და მაქსიმალურად შეიძლება ედება უშუალოდ დომს რა პერფორმანსი აღწევ. მაგრამ ეგაც რა შეიძლება თავიდან ცოტა ისე გამოიყურებოდეს, რომ მაგრამ ადვილად შესაძლებელი არის ძალიან წაწერ. იმ შემთხვევაში ახდება, რომ ეხლა მოვთქვათ ვინდა ერთის მაგმიმად გადავაწოდო 5 პროპერტი, ხო? ანუ რას სადგულისხმობ 5 პროპერტის გაზ. divs ვინდა რომ რაღაცა data რაღაცა ეგეთი ესე იქნება, ხო? dataset-ი ატრიბუტები. აქ მივთითო რამე? ატრიბუტები შეგვიძლია რამდენიც გინდა ლისტში ჩაუწერო. ეს on-click რაღაცა ატრიბუტია, ხო რეალურად? on-click არის ჩვეულებრივი ატრიბუტი. ნუ ამ შემთხვევაში არის unt რეალურად, რომელიც აღძრავს ამ message-ს რა, ანუ ამ გამოიწვევს ამ increments, რომ update-ში შეიცვალოს მე. მაშინ title-ი აუზარდ და title-ი არის რაღაცა სტილი და იმას შეუძლია. ხო, ჩვეულებრივი ისინი არის, ანუ HTML-ის ატრიბუტები და HTML-ის ივენთები შეგვიძლია გაუწერო ყველაფერი ამ ლისტის სახით. ყველა თეგისთვის არსებობს ამ საზოგადოებრივი. ყველა თეგისთვის არის აბსოლუტურად და ყველა ატრიბუტისთვის და ყველა ივენთისთვის მათ შორის არია და ყველაფერი არის აბსოლუტურად. Template engine არ აქვს. ანუ ეგეთი რაღაც არ აქვს. ანუ Elm-ის ცდილობს რომ აირიდოს ეს tooling-ის მომენტი, მაგალითად ან redux, ან მაგალითად რაღაც react text რო აწყობდა ყველაფერი უნდა ააშენოს babel დამატო ის დამატო, ანუ მაგინას გარიდებს თავიდან მაქსიმალურად და ცდილობს რომ ანუ ყველაზე მარტივი პრიმიტივები მოქცეს და რადგან functional პროგრამირების ენა არის, გაქვს მხოლოდ ამ ფუნქციები და ჩვეულებრივად ამ markup-საც და რაღაცებსაც ხო ანუ ყველაფერი გაქვს. აიეში ეს ჯესუთი სამოფის რამე ხარ ეს დიდი ფოვორ ფუნქცია, ანუ შეიძლება ხა დიდი და ის ცარიელი როა რაც როა ყო
for function education არის და ამ საზოგადოებრივ რაღაც დაარქვა და ის ამ მაკრო უფრო რეალურად მოხდენ ხადა ყველა ტექნოლოგიური საგულოს ახალ რომ მე რაღაცა დაუწევ ყველა ხედავ პარტი რაღაცა მიქსინგ ფათო რაღაც ფუნქციების გამოყენება და უფრო პროგრამირების დამდგავსო ან პირადი გაქვს რა რეაქცია რა კონცეფტი რეალურად და სულაც რომ JS-ის გავხსნი რაღაც ვიღაცებს აქვს და რაღაც სკალირებადი და JS-ის გავხსნი რაღაც გამოყენებს No, idეაში შეგიძლია ანუ მართლა ადგილი რაღაც JSX გამოიყენო და საბოლოო ჯამში ანუ JSX-ი დაატრანსპილირო აი ესეთ სახის კოდში, მაგრამ რა ვენა. ვიშოვის თემა არის ცალკე გადავიდეთ შემდეგ თემაზე, რომელიც არის, ნუ ეს რაც განახეთ იყო, ანუ გამარტივებული არქიტექტურა, სადაც არ გაქვთ არანაირი რაღაც side effect-ი, ან გვერდითი მოვლენა, როგორც არის მაგალითად HTTP request-ის გაკეთება, ან random რიცხვის ამოღება თუ ან რაღაც random-ის შესრულება, იმიტომ რომ ყველაფერი ეს არის არაწმინდა, ანუ impure functional პროგრამების საერთოდ სიწმინდე ნიშნავს, რომ ანუ ფუნქციას, რომელსაც რაღაც არგუმენტს გადასცემ, ყოველთვის უნდა დაგიბრუნოს ერთი და იგივე მნიშვნელობა. ანუ არ შეიძლება რაღაც random ფუნქცია ქონდეს, რომელიც ყველა გამოძახების დროს დაგიბრუნებს სხვადასხვა რეზულტატს. ეგ არის ანუ functional პროგრამების სამყაროში არასწორი. შესაბამისად, ანუ ესეთ რაღაცა არის მაგალითად, როდესაც ასრულებ HTTP request, უბრალოდ შენ არ იცი რა მოხდება, ანუ შეიძლება ეს დაფეილდეს, შეიძლება ანუ რაღაც სხვადასხვა რეზულტატი დაგიბრუნოს. ამიტომ Elm-ი ამას უდგება ესეთ კუთხით, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი რაღაც ფუნქციები, ეს არის რაღაც კომანდები, რომელიც შეგიძლია შეასრულო და ან რაღაც კომანდები, რომელიც ან to perform stuff ან რაღაც შეასრულო რაღაც მოქმედებები. მაგალითად, გააგზავნო HTTP request-ი ან რაღაც random რიცხვი მიიღო და ასე შემდეგ. რატომ ეს ყველაფერი? ანუ იმიტომ რომ ანუ ეს HTTP request-ი ანუ ეს ფუნქციაში ვერ გექნება ესე, იმიტომ რომ მაგალითად, როდესაც ამ ფუნქციას გამოიძახებ, შენ ანუ არაწმინდა მნიშვნელობა გიბრუნდება, იმიტომ რომ არ იცი, ვერ ხარ მასზე დამოკიდებული, რომ ყოველთვის დაბრუნდება ერთი და იგივე მნიშვნელობა, იმიტომ რომ არ დაბრუნდება. შეიძლება HTTP request-ი უბრალოდ time-out-ი მოხდეს, შეიძლება ან forbidden იყოს, ანუ არ შესრულდეს უბრალოდ, ან ყოველჯერზე დააბრუნოს რაღაც სხვადასხვა მნიშვნელობა. ამიტომ ეს ჩვეულებრივი ფუნქცია არ იქნება. და ეს არის რაღაც კომანდის სახით Elm-ის არქიტექტურაში, რომელიც ან გვაძლევს საშუალებას რაღაც შევქმნათ რაღაც კომანდები, გავუშვათ ეს კომანდი, ან შევასრულოთ და შემდეგ update-ის სახით ან მოგვივა ეს რეზულტატი რაღაც message-ის სახით და update-ი შეასრულებს მოქმედებას. ის იყო JavaScript-ში რაღაც სხვა დიალოგი და და რაღაც ფუნქციას შევიძახებ, ანუ იგულებს ის მნიშვნელობას და ინკრემენტს უგეთებს იმ სხვას, რა ვიცი. ეგეთ რამეს საერთოდ ვერ იზამ, ანუ შენ ამბობ, რომ მაგალითად იმ ცვლადის მნიშვნელობა შეცვალოს. ეგეთ რაღაცას ვერ იზამ, იმიტომ რომ immutable ყველა data სტრუქტურა Elm-ში არის immutable და ეგ ისედაც არ შეგიძლია. ანუ ვერასდროს ვერ შეცვლი. თუ რამის მნიშვნელობას ცვლი, მაგალითად რეკორდის მნიშვნელობას, ან ლისტში რამეს ამატებ, ან იღებ ან შლი, ყოველთვის გიბრუნდება ახალი data სტრუქტურა და ძველს არაფერს არ უცვლი. Okay. კომანდი არის უბრალოდ Elm-ის არქიტექტურის ცნება არის, რომ რაღაც შეიძლება ქონდეს რაღაც სახის კომანდი, მაგალითად HTTP request-ი, რაღაც ფუნქცია, რომელიც დააბრუნებს ამ კომანდს, მაგრამ ეს არის რაღაც black box-ად რო წარმოვიდგინოთ, ანუ ეს Elm-ის არქიტექტურა მაგას აგვარებს ისე, რომ შენ მაინც გიბრუნდება pure მნიშვნელობები. ანუ ეს კომანდი რაღაც არის მნიშვნელობა, რომელიც გამოხატავს, რომ რა გინდა მოხდეს და შემდეგ ანუ ეს მნიშვნელობა მოგდის, მაგრამ მოგდის ისევ აი რომ ნახეთ result-ი რო ნახეთ, ან შეიძლება იყოს OK მნიშვნელობა, ან შეიძლება იყოს error მნიშვნელობა. ამიტომ მაგის ყველა case-საც გავავლით. მაგალითად, HTTP request-ი თუ დაფეილდა, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა ყველა fail-ის კონტექსტი გამიხილოთ, მაგალითად forbidden error-ზე რა მოხდება და როგორ უნდა მოვიქცეთ, მაგალითად time-out-ი თუ მოხდება, როგორი handling-ი მოვახდინოთ, ან საერთოდ დავაიგნოროთ, ანუ error case-ი, მაგალითად ვთქვათ, რომ error-ის დროს უბრალოდ დავწეროთ, რომ უბრალოდ error-ი მოხდა და success-ის მნიშვნელობა რაც დაბრუნდა. მაგის მაგალითი ფუნქციების და კომანდების ერთმანეთში გამოყენება. იცი რა, შეგიძლია შექმნას შენი კომანდები ჩვეულებრივად, ამ ფუნქციები არის ეგენიც, რომელიც უბრალოდ ამ კომანდს შექმნის. და შემდეგ ანუ ეს კომანდი ოდესმე შესრულდება, ან შეიძლება საერთოდ არ შესრულდეს და შემდეგ ანუ აი როგორც წარმოვიდგინო
future არის ყველა ეგეთი არის მომხმარებლად ხო თეორიულად. ხო, რაღაც აი პრომისიც შეიძლება რომ წარმოიდგინო, ან რაღაც პრომისი არის, რომელსაც რო გავუშვებ, ოდესმე მოხდება და აუცილებლად ექნება ან შედეგი, ან ერორი. ხოლო ის ფუნქცია თვითონ pure აღარ იქნება. ის ფუნქცია pure არაფერ შუაში არ არის, იმიტომ რომ მაგალითად თუ მაგალითად რაღაც კომანდის გაშვება დავიწყეთ, ანუ ჩვეულებრივად ეგ დაგვიბრუნებს რაღაც კომანდს, რომელიც ეს Elm-ის runtime შეჭამს, დაიწყებს ამის შესრულებას. ჩვენ არ გვაინტერესებს უბრალოდ მან რა დაბრუნდა, რა მნიშვნელობა დაბრუნდა, უბრალოდ ვიცით რომ რაღაც კომანდი მივიღეთ, რომელიც ოდესმე გაეშვება და დასრულდება და update-ში მოგვივა უბრალოდ ამ შესრულებული კომანდის შედეგი. რომელიც შედეგი შეიძლება იყოს ან მნიშვნელობა, რომელიც დასაქსესდა, მაგალითად OK და შეიძლება იყოს შეცდომა. თუ ეს ფუნქცია ունებს კომანდს, ეს ფუნქცია შეიძლება აღარ გამოსცემს, რომ ეს კომანდი ხო ეფექტი არის, მაგრამ ან რეალურად მაინც არის, რომ ეს კომანდი ობიექტი, ანუ ვთქვათ აი send ფუნქცია იყო, რომელიც არის URL და აღნიშნავს კომანდს, რომელიც არის URL-ს get ხო? ანუ ეს ფუნქცია აღნიშნავს ყოველთვის ერთ-ერთი კომანდს, ერთ-ერთი input-ისთვის რა. ეს კომანდი არის ობიექტი, რომ გაიგზავნოს რეკვესტი ამ URL-ს, ხო? და ახლოს ეგეთი არის. და მე ინტერპრეტაციის დროს მოხდება ეს და იმენში ხო, ну Elm-ის runtime შეიძლება რაღაც პასუხი წმინდა მოგდის ფაქტურად. ანუ შენ არ გაინტერესებს რეალურად რა არის ეს კომანდი, იმიტომ რომ ანუ შენ არ აკვირდები ამას. ამას უკვე Elm-ის runtime იღებს შენგან კომანდს და უბრალოდ გიბრუნებს მერე თუ შეასრულა ეს მოქმედება, გიბრუნებს უკვე pure მნიშვნელობებს. აი ეს ორი ფუნქცია რა თქმა უნდა და რაღაც კომანდი და მე რა თქვა რომ გადავწყვეტ ან ერთი შევასრულებინო runtime-ს ან მეორე რა. ანუ ის და ერთი რას თქვა დავიკიდეს აღარ ხო ის არაფერი არ მოვა ხო ის არ შესრულდება. ის არ შესრულდება. შეუძლებლად არ შესრულდება. ну შეიძლება ქონდეს მაგალითად ესეთ кейსი რომ რამდენიმე კომანდი ერთდროულად შეასრულა, მაგრამ ну დროში დამოკიდებულება არის სხვა. ანუ შეიძლება ერთი უფრო ადრე დასრულდეს, მეორე უფრო ადრე. ну რაც თავარი ამ დასრულდება და რეზულტატი მოგვივა და იმაზე მე ნების ან ყველა ვარიანტში მოგვიწევს ყველანაირი кейსის განხილვა, მაგალითად თუ არის success-ი, თუ არის error-ი. ამ შემთხვევაში რომ დამიბრუნებს მე უნდა გადავწყვეტ და შესრულდება თუ არა ეს კომანდი? შენ შეგიძლია ანუ ეს კომანდს რო შექმნი, ანუ ეს კომანდი მე გაუშვა, ანუ perform-ი გაუკეთო და ის მე ანუ ჩავა Elm-ის runtime-ში, რომელიც რაღაც black box-ი, რომელიც ამ შენ ბრძანებებს ასრულებს და იქიდან ამოგივა წმინდა მნიშვნელობა. ფუნქცია თუ კომანდთან, ეს არ ნიშნავს რომ ეს შესრულდება. არა, ეგეც ამას არ ნიშნავს. ან შეგიძლია გაუშვა მე, ანუ შეგიძლია ქონდეს ფუნქცია, რომელიც გიბრუნებს რაღაც კომანდს, რომელსაც მე გავუშვებ. ეს გაშვებაში რას მოხდება? მე შეგიძლია გამოდიხო run და იგივე გაიშვებ. იცი როგორ არის, ანუ კომანდებს უშვებ update ფუნქციიდან, ანუ მაგას განა. პროგრამა რაღაც რო იყო, HTML პროგრამა. ეგ არის გამარტივებული ვერსია, ანუ მან დაარიყო კომანდები და ანუ ეხა არის შემდეგი, მოდი ამ სლაიდს ავხსნი, მაგრამ ეს იგივე არის რაც წინა, უბრალოდ ერთი დამატება არის subscription-ები. subscription-ები არის ანუ გზა რომ მოусმინოთ რაღაც გარე სამყაროს, მაგალითად ანუ კლავიატურის event-ებს, მაუსის event-ებს, web-socket-ებს და ასე შემდეგ, რომელიც ანუ დროში განუზღვრელად ხდება რაღაც მოქმედებები და ჩვენ გვინდა ამას დავაკვირდეთ, რაღაც listener-ივით რო წარმოვიდგინოთ და ნუ ესეც არის წმინდა, ანუ არაფერი აქ impure არ არის, იმიტომ რომ მხოლოდ გიბრუნდება რაღაც მესიჯები, ამაშიც არის ჩვენთვის საჭირო მნიშვნელობა და update-ში რა თქმა უნდა განვიხილავთ ამ ყველა case. ნუ იცი რა არის კომანდი არა, subscription-ი არის იდეაში მაგის გზა, რომ observe-ი გააკეთო რაღაცების და კომანდი არის უბრალოდ ჩააგდე, ან პრომისი რო წარმოიდგინე, ეგეთ რაღაც არის, ჩააგდე სადღაც და ანუ ოდესმე მოხდება და ან დაფეილდება, ან დასაქსესდება ამას. გვერდითი მოვლენები ხდება update-ში, ხო? გვერდითი მოვლენების გამკლავება ხდება update-ში, ან გვერდითი მოვლენები ხდება Elm-ის runtime-ში, თვითონ მაგას ასრულებს და ანუ ის გიბრუნებს აი პრომისი და კომანდი ორს განსხვავებას შევწარმოებთ. პრომისი ობიექტი გავს რა. ან პრომისი არის ესე იგი უკვე რაღაც ეფექტი მოგა რეკვესტი გაიგზავნა და მე მოგივა ველა. პრომისი გავს, ესე იგი რაღაცა მოხდება, ხო? და კომანდი რო გავს, არაფერი არ მოხდა, ბოლოს ეს არის ახლა რა გინდა რომ მოხდეს რა. და მე ეს update-ი ანუ ალბათ საუბარს ის რომ ეს რაღაცა მოახდინოს რა, რომელიც არის runtime. Redux saga თუ ხო, Redux saga არის ანალოგიურ პრინციპზე დაახლოებით. ხო, ნუ რო წარმოვიდგინოთ ეს
ახალი პროგრამა, რომელიც იქნება სიტყვაზე რაღაც ყოველ ერთ წამში ეს counter-ი გაიზარდოს. ეს იქნება იგივენაირად init update view და დამატებული იქნება subscription ფუნქცია. მოდელი იქნება ისევ int-ი და init-ი უკვე იქნება, ანუ თუფლი, იმიტომ რომ უნდა დააბრუნოს მოდელი და რაღაც კომანდი. ეხლა რა არის ეს კომანდი? კომანდი არის რაც წეღან ვისაუბრეთ, აქ უბრალოდ შეგვიძლია გქონდეს, ანუ რაიმე მოქმედება, მაგალითად, ან გადმოწეროთ რაღაც database-დან წავიკითხოთ რაღაც user-ები, ან რაღაც HTTP request-ი გავაგზავნოთ, ან რაღაც random რიცხვი მივიღოთ და ასე შემდეგ. ნუ ამ შემთხვევაში არანაირი კომანდი არ გვჭირდება, გვჭირდება უბრალოდ subscription-ი გარესამყაროსთან. fetch users ან რაღაც და შესრულდება ეს კომანდი და მე როცა მოვა update გაეშვება და ეგ მნიშვნელობა უკვე stage-ში შეინახება. პირველი რენდერი აუცილებლად მოხდება. პირველი რენდერი მოხდება. იმის fetch-ს არ ელოდება, იმიტომ რომ ანუ შეიძლება ეგ fetch-ი ხო დროზე რაღაც ის იყოს, ან რამე ხო უნდა დარენდერდეს. და მაგიტო არის რომ ან საწყისი მნიშვნელობა რაც გაქვს მოდელში, იმის მიხედვით დარენდერდება მთელი. ხო, ანუ აი ეს სამკუთხედის თემა გამოდის უკვე რა, ნახე? ანუ ეს იქნება ჩვეულებრივად რაღაც init-ი, რომელიც იქნება საწყისი მნიშვნელობა მოდელის, როგორც კი ანუ ეს init-ი შესრულდება, ეგრევე დარენდერდება HTML-ი და ანუ თუ მოხდება მე ეს კომანდი, ხო, ანუ აქ init-დან ხო ის კომანდიც ეშვება, რომელიც runtime-ში ვარდება. მე ეს კომანდი რო შესრულდება, მე updates გაივლის, მე მოდელი ისე და-update-დება და მაგის მიხედვით გადარენდერდება view. ის init-ი რა შეიძლება ისე init-ის როდესაც გეწერა კოდი. ის ცელდიალოს კომანდა არის და მოხდა ის მესიჯი ანუ კომანდი პარამეტრიზირებული არის მესიჯი თუ ხო კომანდი არის პარამეტრიზირებული მესიჯით მესიჯი კიდე ქვემოთ მაქვს აღწერილი ან მაგას ვნახავთ ჩვეულებრივად ან კომანდი ყოველთვის გაძლევს ამ მესიჯების ან ეს payload-ი ყოველთვის არის ეს მესიჯები იყოს ეგრეთ რაღაც კომანდი იყოს პროგრამის აპნოს რენდამის სხვა მაგის ტიპიკად კომანდო flow-ა ხო იცი რა არა მესიჯი უნდა კონდეს ის ტიპი message უნდა ქონდეს ამ ქვემოთ მაქვს ნახე. და გადაფუთვარი message. ან მაგალითად ეს type message არის tick-ი. რომელიც ინახავს ამ time ნიშნულობას. ну ან subscription-ზე რო ვთქვა ცოტა. გვაინტერესებს რაღაც outside worlds მოусმინოთ, ამის აღწერა შესაძლებელია ან შემდეგნაირად, ანუ ეს subscription-ი იღებს მოდელს, ამ შემთხვევაში მოდელის ნიშნულობებს საერთოდ არ გვაინტერესებს და გვაინტერესებს აღწეროთ უბრალოდ რომ ყოველ ერთ წამში შეასრულა ეს tick-ი, რომელიც არის ეს message-ი. ანუ ესე იგი მოდელი ახლა მოდის რეალურად შეუძლია მოდელში არსებული ინფორმაცია გამოიყენოს. ხო, მაგალითად შეიძლება როგორ რაღაც იყოს, ან მოდელში იყოს ინფორმაცია რამდენი წამით გაიზარდოს, ან რამდენი ანუ აი ხო არის time second. ან ამის ნაცვლად იყოს მაგალითად ანუ ორჯერ მეტი მაგალითად ორჯერ უფრო სწრაფად გაიზარდოს ან რამდენ ხანში ერთხელ მოხდეს ეს tick-ი მაგალითად 10 წამში ერთხელ მოხდეს. ან ჩატის აპლიკაციას თორემ შეიძლება პროექტი ასკანოს რა რა სოფტვერის მოგისმენთ თუ არა იგი გვანაცებანას და ამ შემთხვევით ხო მაგალითად ანუ მაგალითად chat-ში რომელ რომში ხარ დაჯოინებული რომ მხოლოდ იმ რუმის მესიჯებს მოусმინო ანუ ეგეთი რაღაც და ანუ update-იც გამოიყურება შემდეგნაირად, ანუ ყოველ tick-ზე მოდელი გაიზრდება ერთი მნიშვნელობით, აქაც ან ბრუნდება როგორც init-ში ბრუნდებოდა თუფლი მოდელის და კომანდის, აქაც ბრუნდება ანალოგიურად მოდელი და კომანდი. ამ შემთხვევაში კომანდი არ გვაქვს, აქაც შეიძლება იყოს ნებისმიერ რაღაც, მაგრამ random-ის გამოყენება, HTTP request და შემდეგ. და ну view ძალიან მარტივი არის. ხო, ან მაგალითად აქ ავწერდით, ანუ აქ pipes გავაკეთებდით, ვიტყოდით რაღაც random number, ახალ action-ს ავწერდით და აქ ვიტყოდით, რომ ანუ შესაბამის ფუნქცია იქნებოდა, რომელიც ამ random ფუნქციას გაუშვებდა და ანუ იმ message-ში ჩადებდა იმ random-ის მნიშვნელობას, რომელსაც მე ისევ update-ი მიიღებდა და აქ დავამატებდით კიდე ერთ case, რომ ანუ ეს არის random რიცხვის handling-ის case. ну view არის წინასთან შედარებით გაცილებით მარტივი, ანუ უბრალოდ ტექსტი არის და ამ pipe ოპერატორს ვიყენებთ და მოდელი int-დან გადავყავს string-ში. Okay, რატომ ახლა Elm-ი, ანუ რატო რაში გვჭირდება საერთოდ, ანუ
რატო უნდა გამოვიყენოთ? ნუ პირველ რიგში ყველა საინტერესებს ხოლმე, ანუ რატომაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის სისწრაფე. ნუ შეგიძლიათ ეს ლინკი დაგუგლოთ და ნახოთ სხვადასხვა ბენჩმარკები, როგორი არის მაგალითად React-თან, Angular-თან და სხვა ფრეიმვორკებთან შედარებით როგორი სისწრაფე აქვს. ნუ პირდაპირ გეტყვით რომ არის სწრაფი, პირველ რიგში იმიტომ რომ იყენებს immutable data სტრუქტურებს და რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ მაგალითად ანუ React-ი როდესაც ახდენს views updates, ანუ ამოწმებს prop-ების ან state-ის რაღაც data სტრუქტურებს და JavaScript-ში ნელი არის მაგალითად nested massivების ან ობიექტების შედარება ერთმანეთთან და დადგენა იმისი ტოლი არის თუ არა და update-ი ხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, რადგან ეს არის immutable data სტრუქტურები, რეფერენსით პირდაპირ შეგიძლია შეადარო სხვა ეს data სტრუქტურები ერთმანეთთან და სწრაფი არის უბრალოდ, ანუ ამ დროს და რენდერინგი ხდება სწრაფად რა. React-ში შეგიძლია immutable JS-ი გამოიყენო და React-ში შეგიძლია immutable JS-ი გამოიყენო, რა თქმა უნდა. და უფრო ის არის, დისციპლინარულად არ მოუზრუნველყოფს. ეს უკვე გარემო უზრუნველყოფს, ანუ ფაქტიურად აქ Elm-ი ძალიან ცდილობს რომ beginner friendly იყოს და აცილებს ამ ყველანაირ tooling-ის პრობლემას, რომელიც ანუ React-ის დროს შეიძლება შეხვდეთ, მაგალითად ანუ ააწყოთ რაღაც Redux-ი, მიაბათ ეს Redux Saga, immutable JS-ი გამოიყენოთ და ასე შემდეგ, ანუ Elm-ში ეს ყველაფერი გაქვთ by default, ანუ არაფერი არ გჭირდებათ, თავარი არის უბრალოდ გახსნათ ტექსტური ედიტორი და დაწეროთ კოდი. და კოდის წერის დროს არ მოგიწევთ ბრაუზერში აქეთ-იქით სირბილი, ყოველ წამს refresh-ი თუ რა შეცვალეთ, იმიტომ რომ ანუ სანამ რაღაც change-ს აკეთებთ, ანუ კომპილერი მიგიყვანთ სწორ კოდამდე, ანუ რომელიც უეჭველი გაეშვება, ანუ როცა გადახვალთ უკვე ბრაუზერში, როცა გაუშვებთ, ეს თქვენი პროგრამა აუცილებლად გაეშვება. რა თქმა უნდა, კომპილერი ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ ან ლოგიკური შეცდომები გამორიცხოს, მაგრამ გამორიცხავს იმას, რომ თქვენ არასდროს არ გექნებათ runtime error-ები, ანუ არასდროს თქვენი აპლიკაცია არ გაიბაგება production-ში და ანუ ამის ერთ-ერთი proof-ი არის ის, რომ დიდი კომპანიები, რომლებიც იყენებენ Elm-ს, რომელსაც ამბობენ, რომ დაახლოებით 200,000 ხაზი Elm-ი აქვთ production-ში გაშვებული, ანუ 2 წლის განმავლობაში თუ რაღაც ეგრე, არასდროს არ ქონიათ runtime error-ი, ანუ არასდროს არ ქონიათ შეცდომა. და ანუ ჩემი ყველაზე ფავორიტი ნაწილი არის refactoring-ი, ანუ როდესაც რაღაცას დაწერთ და გჭირდება შემდეგ რაღაცები, მაგალითად გადაალაგოთ, გადმოალაგოთ, გაყოთ და ასე შემდეგ, ფაქტიურად არ მოგიწევთ არასდროს ან გამოხვიდეთ ედიტორიდან, იმიტომ რომ ან სანამ ალაგებთ ამ ყველაფერს, კომპილერი ფაქტიურად მიგიყვანს სწორ გზამდე, დაგასრულებინებთ ამ refactoring-ის პროცესს და როდესაც გადახვალთ ბრაუზერში და ამ დროს შეცდომა არ გექნებათ საერთოდ, კომპილერი გეტყვის, რომ ყველაფერი კომპილირდება კარგად, თქვენი აპლიკაცია ისევ იმუშავებს როგორც ადრე. შემდეგი საკითხი არის, ნუ ანუ კი გასაგებია ეს Elm-ი, მაგრამ არსებობს ასევე JavaScript-ი, რომელშიც უამრავი ბიბლიოთეკა გვაქვს და ანუ რომელსაც უბრალოდ უარს ვერ ვიტყვით. მაგალითად, ან რაღაც color picker-ი, ან date picker-ი, ან რაღაც ისეთ რაღაცები, რომელიც Elm-ში დაწერა უბრალოდ გეზარებათ და ანუ არ გინდათ, ან jQuery-ის რაღაც UI-ის გამოყენება გინდათ, ან ნებისმიერ რაღაც. ნუ ამისთვის არსებობს JavaScript interoperability თუ რაღაც უცნაური სიტყვა, რომელიც გულისხმობს, რომ ანუ უბრალოდ JavaScript-ს როგორ უნდა ეურთიერთოთ და უბრალოდ საშუალებას გააძლევთ, რომ app სისტემით, ანუ subscription-ებით JavaScript-თან მოაგვაროთ ეს პრობლემა, რაღაცნაირი კომუნიკაცია დაამყაროთ, მაგალითად გააგზავნოთ რაღაც მნიშვნელობები, გამოიძახოთ ფუნქციები ან მიიღოთ. Elm-ის package-ები, ნუ განსხვავებით npm package-ებისგან, შეიძლება ძალიან დიდი პრობლემები შეექმნათ თქვენთვის, მაგალითად, 1 წლის წინანდელი პროექტი ვერასდროს ვერ გავუშვი დღეს, მაგალითად, ანუ დღეს რო ავდგე 1 წლის წინანდელი პროექტი გავუშვა, ანუ ყოველთვის მექნება package-ების პრობლემა, იმიტომ რაღაც ვერსიები ვერასდროს ვერ ეთანხმება ერთმანეთთან და ყოველთვის არის მაგის პრობლემა. ეს ხდება იმიტომ, რომ ანუ JavaScript-ის სამყაროში, როდესაც npm-ზე package-ებს აფაბლიშებენ, არასდროს არ იცავენ package-ების ანუ semantic versioning-ს, ანუ არ იყენებენ არასდროს ნორმალურად ვერსიების გამოხატვას, რომელიც არის რაღაც major, minor და patches.
და Elm-ის package-ები მაგისგან განსხვავებით, ანუ მაგის გარანტიას გაძლევთ, რომ როდესაც ვიღაც მიფუშავს ახალი package-ის ვერსიას, არასდროს არ დაარღვევს ამ პრინციპს და მაგალითად თუ ექნება რამე breaking change-ი, აუცილებლად მოუწევს შეცვალოს package-ის major ვერსია, ან და აღნიშნოს, რომ ეს package-ი უეჭველი breaking არის და incompatible წინა იმებთან. როგორ? type system-ის მეშვეობით, იმიტომ რომ ამ ფაქტიურად თუ რაღაც ფუნქციას ამოიღებ, ის ყოველთვის, ანუ კომპილერი ყოველთვის მიხვდება მაგას, რომ რაღაც ამოიღე. ან თუ შეცვლი რაღაც ტიპს ფუნქციების, რომელიც ერთმანეთთან აღარ ჯდება უკვე ერთმანეთთან, გეტყვის, რომ ესეც არის breaking change. That's what library to hello robots. I'm going to use function for things that are just booleans. ეგ არის უკვე breaking change. ანუ ძველ ვერსიებთან ფაქტიურად შეუსაბამო არის და ვერ დიახ. package manager-ს log file არ აქვს, არ ჭირდება მგონი არის log file. არ ვიცი, ეგ მე მაგალითად JavaScript-ს არ მქონია პროგრამარო, მაგალითად კოდი, რომელიც და update. წელიწად ნახევრის წინ და update-ებულოს და ეხა გაეშვა? npm install თავიდან გააკეთე და გაეშვა? იცი პრობლემა რა არის? ანუ პრობლემა არის ეგ რომ left pad-ივით წაიშალოს. unpublished npm გაუქმნა execution point გაუქმნა როცა შენ library-ს library რომელსაც publish-ებული ის არის გამოკიდებული. შეიძლება დაახალოს რასაც რომ არა სხვა library არის ანუ კონცეპტი თუ library-ს სხვა library და შეიძლება დავაზიანო რომ შეიძლება ის ახალში გააკეთოს. შეიძლება გამი რაღაც დაახალოს რომელსაც change-ები არის ხოლმე რა, ვთქვა ორი და აწერს 2-3-ზე, მაგრამ რეალურად breaking change-ები თვითონ არის რა, შეიძლება და update-ებ და განსხვავდება რომ ეგ ეგრე არის, მაგრამ თეორია არის რომ შენ თუ არ ახარ მზად რომ ამისი რეპერტორი გააკეთო და update ხო და ერთი ვარიანტია რომ ეს მოგვარ მაგრამ რეალურად მაგის server-ს მიღამ ისე თქვა რომ ფუნქცია რაღაცას ვთქვა ვერსია ვარ და ნოუდი და რაღაცა ერთი ან თუ ის მეიჯორი არ შეიძლება იდეაში შეიძლება იყოს safe რომ შეგეძლო კოდი ისე მუშაობდეს და ის მაინც დააპდეიტს რა თუ მე ანუ იდეა ეგ არის და ეს უფრო მუშაობს ხოლმე რომ იდეა რეალურად იყოს რა ანუ minor change-ები არ შეიძლება პრობლემა ხო ანუ რეალურად შემთხვევით უცო ვერ გავუჭირდეს რაღაცა ბოდი გავუყურებდი ამას რეალურად თქვა თუ აღუნების სტრინგ შევა სხვა ფორმატის სტრინგი და ხო და გამომდინარე რაღაცა მაინც გავუყურებდი რა ხო ეგ უკვე მაგას ახლა ვერ უზრუნველყოს მაგითო შეიძლება შეცვალო შენებით დეველოპერმა ან თეორიულად რახან ნოკია რა შეიძლება რომ უფრო გამოჩნდეს ხო მე ზუსტად ვერ გეტყვი რაღაც ლოკი აქვს თუ არა ანუ რაც თუ რა დეფენსი გაუწერ ავერსი და დეფენსი და ეგ ანუ რეინჯს არ გაუწევს რომ მაგასედა ანუ ლოქს მაგასედა მე ვარ ზოგადად მაგ დეფენსი გასაგები მე მინდა ბაბელის მეხუთე ვერსია არის იმის ხო ეს ბაბელის მეხუთე ერთი ვერსიაზე და ანუ იმ მომენტში ჩამიწევს და ლოქში და ზოგადად ვიცი რომ მეხუთე ვერსია ან საერთოდ შეიძლება ქონდეს ან ზოგადად ახალი არის იდეაში რომ განახალს არის მაგრამ ეგ ის ამითარებდა იგი შეიძლება ეგ შეფუსად რომ ეგა მოხდეს ხოლმე ეს პრობლემა არის და ასე შეიძლება ქონდეს ის რომ ხარა მოკლედ ანუ ზუსტად არ ვიცი მაგრამ შემიძლია რაც მოვძებნო და გითხრა უფრო ზუსტ პასუხი იმიტომ რომ ანუ არასდროს არ დავფიქრებულვარ მაგაზე რამდენად აქვს ბლოკი ხო მოკლედ ანუ ეს არის Elm-ის package-ები Elm-ის adoption-ი ან როგორ დავაინტეგრიროთ Elm-ი ან აუდგეთ და უბრალოდ გადავიდეთ Elm-ზე თუ როგორ უნდა მოვიქცეთ ნუ ამის ყველაზე მარტივი გზა არის ანუ just give it a shot ანუ მიეცით შანსის თქვას დაწერეთ რაღაც პატარა აპლიკაცია თუნდაც დაემბედეთ რაღაც ანუ React-ის აპლიკაციაში თუნდაც ან Angular-ის აპლიკაციაში რაღაც პატარა div-ში ან შეგიძლიათ რაღაც გამოიყენოთ რაღაც tool-ები რომელიც მაგალითად ან Rails-ზე ან Elixir-ზე და ასე შემდეგ სხვადასხვა framework-ზე შეიძლება შეგხვდეთ რომ ანუ მარტივად
საინტეგრიროთ რაღაც პატარა ვიჯეტი Elm-ის და შემდეგ incremental adoption-ი მოახდინოთ. ანუ ზრდადი ადაპტირება Elm-ზე მთლიანი აპლიკაციის. Elm-ის community არის ძალიან ცნობილი, იმიტომ რომ არის ძალიან nice, ძალიან კეთილი ხალხი არის. ერთ საინტერესო აქ რაც არ შევხვდებით, არის Stack Overflow არ წერია, იმიტომ რომ რატომღაც ამ Stack Overflow-ს არავინ არ იყენებს Elm-ის community-ში, იმიტომ რომ თუ შეხოთ Slack-ის ჯგუფში ან Reddit-ზე, თქვენი კითხვა არასდროს არ დარჩება ასე ვთქვათ, პასუხგაუცემელი და ხშირ შემთხვევაში რამდენიმე წამშიც კი გიპასუხებენ სწორ პასუხს და ფაქტობრივად Stack Overflow საჭირო არ არის, ამ შეგიძლიათ შეხვიდეთ ლინკსზე და სხვა კომენტებიც ნახოთ. ხო, უმეტეს შემთხვევაში კომპილერი დაგეხმარება და არა, Slack-ში დაწერ და real time-ში ეგრევე, ანუ მე ძირითადად 1 წუთში უკვე პასუხს ვცემ. მე რატომღაც გქონია დაქირავებული ყავთ ვიღაცები, იმიტომ რომ ან რო წერ ეგრევე იწყებენ თვითონ წერას real time-ში გცემენ ფაქტიურად პასუხს. ხო, ანუ რატომღაც ამ Stack Overflow-ს არავინ არ იყენებს რა, მაგის გამო. კიდევ კითხვები რა გაქვთ? Editor support-ი არის ძალიან კარგი, მე ვიყენებ მაგალითად ანუ VS Code-ს, ანუ Visual Studio Code-ს და ანუ იქ არის ძალიან კაი support-ი, ანუ გიჩვენებს type declarations, კომპილერი გიჩვენებს error-ებს, ანუ sidebar-ზე ხედავ წითლად სიტყვაზე რამ გაასხა, რა მოხდა შესაძლოა. ფაქტობრივად error, ანუ არ ვტოვებ editors environments, როცა ვწერ კოდს, იმიტომ რომ არ მჭირდება არც browser-ში სირბილი, რომ ნახო, ანუ რა მოხდა, რამ გაასხა, მუშაობს თუ არა ჩემი კოდი და არ მიწევს კიდე ამ ტერმინალი მქონდეს ცალკე გახსნილი სიტყვაზე ვაკომპილირო ან ვამოწმო, ამ შეცდომა მოხდა თუ არა. GS-ში ჩაკერება შეგვიძლია? რაში? GS-ში როგორ არა, ანუ წეღან ვახსენე ეგ adoption-ის დროს, რომ შეიძლება რაღაც div-ი აიღო და სიტყვაზე იმაში ჩააემბედო შენი Elm-ის პატარა აპლიკაცია და გარშემო ქონდეს ან Angular-ი ან ნებისმიერი რაღაცა. Server-side render-ზე მუშაობს Elm-ის შემქმნელი გაგრას, ანუ ამ მომენტში აქტიური მუშაობა მიდის უბრალოდ მაგაზე, რომ ამ server-side rendering-ი იყოს დასაპორტებული. Backend-ზე ამ კონფერენციაზე რო ვიყავი, it's crazy people. რომლებსაც წამოწდათ კი წამოაცდენინა ხალხმა, რომ ანუ იყენებენ backend-ში, ეგ ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ფიჩერი არის Elm-ის, რომ ძალიან ბევრ სურს, რომ backend-შიც გამოიყენო, რადგან ანუ runtime error-ები არ გაქვს და სანდო არის და ბევრს უნდა რომ backend-ში გამოიყენოს, მაგრამ ამის official support-ი არ არის. მაგრამ აქვე ვიტყვი იმას, რომ ანუ Elm-ი მარტო იმისთვის არ შექმნა, რომ ან ვებში რაღაც HTML დაარენდეროს, უფრო ფიქრობენ, რომ ან general purpose ენა გახადონ, რომელიც ყველაფერს მოერგება, მაგალითად რაღაც თუნდაც რაღაც hardware რაღაცებზე, ან robotics and ხო, რაღაცა და ხო კიდე არის უამრავი რაღაცები, მაგალითად ვიღაცები WebGL-ის იმაში იყენებენ, ანუ WebGL-ის rendering-ის დროს. ასევე არის Elm native UI, რომელიც ანუ React native-ის სახით რაღაც iOS-ში ან Android-ში შეგიძლია აპლიკაციები დაწყო, მაგრამ ანუ ჯერჯერობით ეს არის ძალიან unstable და early stage-ში, ასე რომ ჯერჯერობით ხან ძალიან ფაქტობრივად ძალიან ახალი რაღაცა არის და ძალიან მოძრაობს და ჯერჯერობით სტაბილური არ არის, იმის მიუხედავად, რომ ანუ უამრავი კომპანია იყენებს უკვე, დიდი კომპანია იყენებს უკვე production-ში, მაინც ახალი არის რა. რა? არის ძალიან ბევრი კომპანია არის, რომლებიც ასევე actively hiring, ანუ ხალხის აყვანა სურთ Elm-ის დეველოპერების და ანუ ძალიან დიდი ლისტი შევკარი მე მაგალითად იმ კომპანიების, რომლებსაც სურთ Elm-ის დეველოპერების აყვანა და იყენებენ Elm-ს production-ში. Yes. კომენტებს შეურობი კოდი თავიდან Elm-ამდე და მე ბაზარზე რა ხდება და საქართველოში Elm-ის დეველოპერები. მე მივედი იქიდან, რომ ანუ ძალიან დამაინტერესა საერთოდ functional programming-მა, ანუ რა ხდებოდა მასში და რომ ჩავიხედე, ანუ დავიწყე რაღაც Haskell-ით და მოვიტეხე ყველა კიდური ორგანო, რაც მქონდა, იმიტომ რომ ანუ ძალიან რთული იყო ჩემთვის და შემდეგ მივაგენი Elm-ს, ანუ Elm-ი არის გაცილებით მარტივი დამწყებებისთვის, იმიტომ რომ თუნდაც კომპილერი ან რაღაც error-ი რო გაქვს, კომპილერი ყველანაირად შეეცდება, რომ თვითონ აგიხსნა შენ რაც შეცდომა გაქვს და ანუ
მარტივი არის ფაქტიურად ჩვეულებრივი მოკვდავებისთვის რომ დაიწყონ. კარგი შესავალი არის ჩემი აზრით functional programming-ის სამყაროში და მაქედან უკვე გაგეხსნებათ, ანუ ხილვადობა თუ რა ხდება უფრო შორს. თან პლუსი აქვს რომ ფასტოვი უკვე საერთოდ მეტად არის ფუნქციონალ პროგრამირებას დაიწყებს, რომელიც მაგრამ უნდა აუდიტორი კატეგორიებს მოდის. მაგას ნატურალურად იყენებდა და ახლა გავუმერე ამას learning curve დაგავიდა, იმიტომ რომ რაღაც ელემენტი სწავლობს და რაღაც არის როგორც იყენებს და out of the box რაღაცები მუშაობს და რაღაცები სწავლა არ ჩდება და ის მაქსიმალურად სწავლა გაიგებოდა რომ უფრო beginner friendly იყოს რა. და როგორ აი ფილტრის და ზოგადად ასეთ ელემენტებს სწავლობს პეიჯი პროგრამით არის იმიტომ რომ მაგაში რომ მუშაობა და რაღაც პროცესები რაღაცებს რო აწყობ საზოგადოების პროცესს და ვეღარ ან ვისაც გაინტერესებთ functional programming-ი, ჩემი აზრით Elm-ი არის ერთ-ერთი ყველაზე მარტივი გზა იმისთვის, რომ მოახდინოთ რაღაც შესავალი. თავი feature-ი is our beginner friendly-ა. Anything go up check what Elm-ს. Elm-ი ნუ მაინც back-end ენა როგორც ვთქვი, ანუ server side-ის გამოყენება ეს არის front-end-ისთვის. ნუ სხვა შორის Elm-ი და Elm-ი ძალიან მეგობრობენ. Elm-ზე არის ბევრი რაღაც მოდული, რომელთა შეიძლება რაღაც Elm-ი მარტივად დაინტეგრიროს შენი front-ისთვის. Elm-სიდან JavaScript-ზე კომპილატორ შეიძლება იყოს test-code-ს არა. მაგდენ ეს არის front-end-ისთვის გავ. და ნუ თან ის მომენტია რომ ანუ Elm-ი მე ანუ დიდად არ ვიცი, არ ვარ გარკვეული, მაგრამ ნუ რაღაც Erlang based ენა არის მაინც და ანუ მან error-ი კიდე ისეთი მოვლენა არის, ანუ fail first approach-ი აქვს თქვენ როგორც ვიცი რომ ანუ fail-ი is okay და Elm-ში fail-ი არ გაქვს. და type სისტემაც ეგეთ დახვეწილი არ აქვს. მაგის ხარია გექნებათ დასახალის და Elm-ში შეიძლება პროგრამირებას მოშიარებ რაღაც თეორიებს უძღვებს და რაღაც სხვა ანუ ესეთი არის და სხვა რამის შესაძლებლობა აქვს. ეგეთ გარემოში სადაც runtime exception-ები არ გვაქვს test-driven development-ს test-driven development-ზე სხვადასხვა ძალიან სასაცილო პასუხები მივიღე იმ ადამიანებისგან, რომელსაც ან დიდი აპლიკაციები აქვთ გაშვებული საერთოდ production-ში, არავის არ აქვს ტესტები. იმიტომ რომ არ ჭირდებათ ტესტების წერა და ერთადერთი რაც აქვთ, ანუ აქვთ UI ტესტები, რომელიც ანუ რაღაც რა ქვია, integration ტესტები, რაც Selenium-ზე დაწერილი სიტყვაზე, რომელიც ლოგიკური შეცდომები რო გამორიცხოს ფრონტიდან, თორე ისე ძალიან იშვიათად რომ ვინმეს ეთქვას რომ აი ტესტები მაქვს Elm-ში, იმიტომ რომ ჭირდება. იმიტომ რომ არ არის საჭირო. შეიძლება გულის და აპლიკაციების ამის რა მარტივია გულის და სხვა რამეს ფიზიკურს არ დაკომპიუტერია კოდი და ის რო ვერკელაპუნებს ყველა შეიძლება ის რაღაცას აკეთებს და როგორც არის გულის ანუ ეგ არის სადაც კომპიუტერი რაღაც basic ტესტები ვაკეთებ. მიგრობის რასდევს და ის პროგრამერებს ეუბნება ამას. ეგ არის ის რომ ავტომატურად მოხდება კომპიუტერს და ისე ვერ დაკომპიუტერია რა. მაგრამ გამიერ ძალიან დიდი ტესტებს ის თავიდან შევრა ტესტებს ხომეს მაინც რო არის აი ლოგიკა გადასწორ პატრა და ამიტომ დიქტატორი ხონას ეგეთო პროგრამული ლოგიკა მაგასო გადასწორი ტესტები და დიქტატორი უფრო რამდენი ინტეგრეიშენ ტესტი ამის რო ზოგადად მოი ეგ თამაში რო მუშაობს რა ძლიერ ეგრეთა კონსტრუქციები არის და getting started resources იცი რას ვსაუბრობ Facebook-ზე ჩავლინკა სიტყვაზე ხო ან talks-აც დავდებ და ან რაღაც relative resources-საც მივაწერ. და იდეაში ან getting started-ი არის ძალიან მარტივი, იმიტომ რომ ანუ just დგები და იწყებ კოდის წერას პირდაპირ, ანუ არაგნაირი რაღაც boilerplate-ი, tooling-ი, არაფერი არ გაქვს და უბრალოდ იქექები, ანუ სტანდარტულ ბიბლიოთეკაში, რომელიც კარგად არის დოკუმენტირებული თვითონ Elm-ის საიტზე. Okay. საშუალებას არ აქვს. როგორ? ანუ ბაგის საშუალებას არ აქვს მოსულ გამოფხარია.
რის საშუალებას არის? ბაგის საშუალება, ბაგები არ არის. Production-ში ბაგები არ გექნება. real program-ში არ იქნება exception-ები და რაღაცა. ლოგიკური შეცდომები შეიძლება გქონდეს, რა თქმა უნდა, ანუ შენი შეცდომები უკვე. თვითონ ანუ კოდის გამო შეცდომები არ გექნება. კოდის შეცდომები არ გექნება საერთოდ. შეიძლება დაგაუწყდეს ბატონი. ხო. ეგენი არ დაგაუწყდება. ხო, ნუ კომპილერი მაქსიმალურად ეცდება იმას, რომ მიგანიშნოს ყველა შენ შეცდომაზე. როგორ? ან კოდის ნორმალურად დაწერა და გაჩერდა შოუები რა. ხო, კი ბატონო. კი. კიდე ერთი კითხვა. აი, Elm-ის შემდგომი განვითარება როგორ წარმოდგენია სისწრაფის შეხო ეს როგორ დაუშვათ რომ სტრაქია და სტრაქ პროდუქცია. სწრაფად ხდება ფაქს პროდაქშენი წარმოება და აშენება. როდესაც უკვე Firefox 45 ვერსიაში გამოვიდა WebAssembly, ანუ ფაქტურად კარგი კითხვა. WebAssembly-ზე გადადის ზუსტად ანუ მაგაზეც იყო საუბარი, რომ Elm-ი არ არის იმისთვის შექმნილი, რომ ხოლმე დაკომპილირდეს JavaScript-ში და მორჩა. ანუ Elm-ის ერთ-ერთი target-ი, რომელიც აქტიურად განიხილება, არის ზუსტად WebAssembly, რომ ისევ სისწრაფის გამო სიტყვაზე უფრო პრივილეგირებული გახდეს. CPU intensive computation-ები არის ისინი პოსტპატიობას ამოქმედებული ფერმონის და მაგისი სამოგენორი აქვს Elm-ის კომპიუტერში. სერვის ვორკერების Service worker-ების ხარდაჭერა არ აქვს და შეიძლება გამოიყენო პორტები, ანუ რაც ვახსენე JavaScript-თან ურთიერთობა და რაღაცეები იმას საქმე რა, ანუ JavaScript-ს გააკეთებინა ჩვეულებრივ. და ერთადერთი exception-ი, რომელიც მოხდება, იქნება შენ JavaScript-ის კოდის გამო. ისე მაგათი runtime-ი რა ვერსიების ბრაუზერებთან დავსვათ? სიმართლე რო გითხრა, მაგაზე ინფორმაცია არ მაქვს, არ ვიცი. არ ვიცი, ალბათ რა ვეცდებიან, რომ მაინც modern browser-ს აქვს, მაინც ახალი არის და nobody cares. როგორ? ჩვეულებრივი JavaScript, ანუ ES5-ის output-ი არის, მე რაც ვნახე. ნუ ერთადერთი რაც ამომწონა, ანუ ეხლა ძალიან დიდი runtime კოდი გენერირდა, ნუ ეგრე მომეჩვენა იდეაში, რაც tree shaking-ი ან რამე კაი იქნებოდა, რომ მხოლოდ ის runtime-ის რაღაც ფუნქციები და რაღაცები მოხდეს, რაც რეალურად იყენებდა. მაგაზეც მიდის მუშაობა, რომ აასწრაფონ კომპილერი და ასევე, ანუ ესეთი output-ი მოხდეს, რომელიც მხოლოდ ის რაღაც გჭირდება და არა მთელი ის like banana gorilla problem. So, კიდე ერთი? კი ბატონო. JavaScript-ში გარდა ასეთი ფუნქცია და ხო. შეიძლება რაღაც ეს ფუნქცია გამოიყენო იქნება. აჰა. მე ამუშავებელს გამოიყენო პროცესში და chaining-ი კი, შესაძლებელი არის. And-then ანუ არის ეგეთი რაღაცა, რაღაც ანუ monadic bind-ი, ცოტა სხვა მაღალ ფუნქციონალებში. And-then-ი არის საშუალებას გაძლევს რაღაც კომანდები დააჩეინო ერთმანეთთან და რაღაც pipeline-ი გაატარო და მიიღო რაღაც რეზულტატი. So, მორჩა.